Ყოველი კვირა, რომელსაც მეტად მნიშვნელოვანი შინაარსის მატარებელი იყო და დღევანდელი დღე წინა კვირა იყო საშინელი სამსჯავრო, სადაც მაცხოვარმა საბოლოო მსჯავრის შესრულების წესი გვაჩვენა თუ რას მოგთხოვს უფალი ჩვენ როცა წავსდგებით მის წინაშე და ეს არის მოკლედ რომ ვთქვათ რომ გიყვარდეს ადამიანი და დაინახო ადამიანში ღვთის ხატება სხვა დანარჩენი მას ამ ხრივ არ აინტერესებს და ლაპარაკია მხოლოდ და მხოლოდ იმაზე რომ ხარ თუ არა შენ ადამიანი ხარ თუ არა შენ და გრძნობ თუ არა შენს გვერდში მყოფს და დღევანდელი ამას ერქვა საშინელი სამსჯავრო და სწორედ საშინელება ამ სამსჯავრისა იმაში მდგომარეობს რომ არა თვითონ მოვლენა იქნება საშიში როგორც ვთქვათ სტიქიური უბედურება ხდება ან რამე ზებუნებრივი რაღაც მოვლენა ისეთი რაც დაგაშინებს დაგრგუნავს არამედ იქნება სრულიად გაშიშულება შენი მოქმედებისა და შენი ფასეულობისა და იქნება დიდი სირცხვილი ჩვენთვის ჩვენთვის ადამიანებისთვის რომ ეს ჩვენს ხელში იყო ხელშესახები იყო და ვერ ხედავდით და ვერ გებულობდით რა უნდა გვეკეთებია ამ ცხოვრებაში და ეს მართლაც საშინელებაა როცა ხელიდან წაგართვევენ ამ უდიდეს შენს ხვედრს რაც შენთვის იყო განკუთვნილი დღევანდელი დღე არის გახსენება ძველი ისტორიისა ანუ ეს დღე არის ადამიანის განდევნა სამოთხიდან თვითონ მარხვის შინაარსი არის მზადება აღდგომისთვის და ამიტომ მარხვის წინ ჩვენ ვიხსენებთ თუ რა დაკარგა ადამიანმა შეცოდებით და ადამიანთან ერთად ჩვენ კაცობრიობა ვდგებით და გავდივართ იმ გზას რაც გაიარა მთელმა კაცობრიობამ ქრისტეს აღდგომამდე და ჩვენ აი სინანულით ვიწყებთ ადამიანის მსგავსად და მთელი კაცობრიობის მსგავსად რათა ღირსეულად შევხვდეთ აღდგომას და ღირსეულად აღდგომის შეხვედრა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ღირსი ნაყოფი სინანულისა ანუ სინანულს რომელიც გამოიღებს ნაყოფს და ეს ნაყოფი დაგვირგვინდება სწორედ აღდგომის უდიდესი დღესასწაული ქრისტიანობა ლაპარაკობს შემდეგ რეალობაზე ეს რეალობაა რომ ღმერთი ქმნის სამოთხეს დედამიწაზე რაღაცა როგორც ამბობენ თქვა დღევანდელი ერაყის ტერიტორიას ადგილას და იქ ედემის ბაღში ქმნის ადამიანს ევას და მათ აძლევთ ოსაკურთხეველს რათა გამრავლდნენ ისინი მოიპოვონ და დაამუშავონ დედამიწა მართონ ის შემდეგ დაარქვან ცხოველებს სახელები და ასე შემდეგ და ერთი მხოლოდ აკრძალვა იყო ეს არის ხეცნობადისა ბოროტისა და კეთილის არ უნდა მიეღოთ და სწორედ აქ მოხდა მათი დაცემა. ანუ ისტორიაზე ლაპარაკობს ქრისტიანობა იმაზე, რომ ის მდგომარეობა, რაც ადამიანს დღეს გააჩნია, არ არის მისი ბუნებითი მდგომარეობა. ანუ ბუნებითი მდგომარეობა იყო მაშინ, როცა ის იყო სამოთხეში. ადამი სამოთხეში არ იყო სრულყოფილი და ღმერთმა შექმნა არადასრულებულ არსებად ადამი. ანუ ადამი უნდა განვითარებულიყო შემოქმედებითა და ღვთისჭვრეტაში. ანუ მისი ბუნება იყო მერყევი, შეეძლო მას დაცემულიყო, შეეძლო პირიქით განმღრთობილიყო. და მოხდა ისე, რომ ადამი დაეცა და ადამიანის ბუნება მასთან ერთად დაცემულია და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს დაცემულობა გადადის ვინაიდან ადამი შობს თავის მსგავს შობს. ეს რეალობა, რომელზეც ლაპარაკობს ქრისტიანობა, რომ ადამიანის ბუნება დაცემულია,
არის უცხო სხვა რელიგიებისთვის. ადამიანი ან ბოროტია მთლიანად და მას არაფერი არ შეუძლია და ის განცირულია ჯოჯოხეთის და უბედურებისთვის, ან ადამიანი უბრალოდ იბადება ისეთი, როგორიც არის და ჩვენი ბუნებრივია მისი მდგომარეობა. არა მარტო სხვა რელიგიებში, არამედ დასავლურ სამყაროშიც ჰუმანიზმის იდეის გაჩენის შემდეგ ეს იდეა, რომ ადამიანი ბუნებითად დაცემული იბადება, დაიკარგა და ევროპული ჰუმანიზმის წყალებში დამსახურება, რომ საზომი ყველაფრის გახდა ადამიანი. ანუ არა სამთო სიტყვით შენ ზომავ ყველაფერს, არა, არამედ ადამიანი. და ადამიანი იმდენად ცვალებადია, იმდენად დაცემულია, რომ სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა რამეს თulis მას საზომად და კარგად და ცუდად. და ვინაიდან ადამიანია საზომი, იკარგება რა არის კარგი და რა არის ცუდი. იმიტომ რომ თუ მე მინდა, ესე იგი კარგია, თუ მე არ მინდა, ესე იგი ცუდია. თქვათ როგორც ესეთ ლეგენდას ამბობენ, რომ ერთ-ერთი აბორიგენის ნათქვამზე, რომ რა არის კარგი. კარგია მე როცა წავალ და სხვას დავიფხრობ, მის ცოლშვილს წამოვიყვან, ყველაფერს მოუკლავ კაცებს, ყველაფერს წამოვიღებ და ჩემი გახდება. ცუდი რა არის? ცუდია ის, რომ მე ჩემთან მოვლენ და ამას იგივეს გამიკეთებენ. ანუ კარგი და ცუდი ეს ადამიანისთვის არის ის, რაც მისთვის არის კარგი. ესე გონია მას რა არის კარგი. და ადამიანები ცვალებადები არიან დღეს და დღეს თუ ერთია კარგი, ხვალ მეორე იქნება კარგი, ზეგ მესამე იქნება კარგი და რეალურად ობიექტური ჭეშმარიტება ამ ხრივ იკარგება და მართლაც ხედავთ, რომ დღეს ნორმად შეიძლება გამოცხადდეს ისეთი რამ, რაც შეიძლება წარმოუდგენელი იყოს მთელი კაცობრიობის ისტორიისთვისაც, ხო? ამიტომ ქრისტიანობა ამბობს ამ თემაზე შემდეგ რამეს, რომ ადამი არის ნორმალურ მდგომარეობაში, დაცემის შემდეგ ის ხდება არანორმალურ მდგომარეობაში, როგორც ჩვენ ყველანი მისი შთამომავლები, ხოლო სწორი სიწმინდის მოყვარეობით ცხოვრებით ადამიანი ხდება ზებუნებრივ მდგომარეობაში. ანუ ის დააღწევს რა თავს სოდვილობას, დაცემულობას, ამ მდგომარეობას, დაცემულობის ის აღადგენს თავის თავში ღმრთაებრიობას და ის მისი ბუნება ღმერთში განიღმრთობა მადლის მიერად, ხომ? აი ამ ფორმულას გვაძლევს საყრდენად, რომლითაც ჩვენ ვიწყებთ შემდეგ აზროვნებას ქრისტიანულს. თუ შენთვის ადამიანი დაცემული არ არის, ანუ მისი ბუნება არ არის შერყვნილი, მაშინ ის რაც მისთვის აუცილებელია ხდება ნორმა. და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს საზომი, არა ადამიანი, არამედ საღვთო სიტყვა. აი საღვთო სიტყვით ზომავ მე მართალი ვარ თუ არა ვარ მართალი. ჩემ ნებისმიერ მოქმედებაში მე სწორედ მოვიქეცი თუ არ მოვიქეცი, იმაში კი არა დამოკიდებული მე როგორ ჩავთვლი, არამედ იმაზეა დამოკიდებული რას მეუნება ღმერთია ამის შესახებ და ღმერთი ამის შესახებ ესეთ რამეს მეუნება, რომ გიყვარდეს მოყვასის შენი. ნუ განიკითხავ შენ სხვა ადამიანს, იმიტომ რომ იმის გულის მხედველი მე ვარ, ამბობს უფალი. შენ არ იცი ის რატოა იმ მდგომარეობაში, შენ არაფერი არ ვიცი ამ ქვეყნად, ხო? რამდენად დიდია ადამიანი, თვითონ ერთი პატარა ადამიანიც კი, ყველაზე პატარა ადამიანიც კი, რამდენად დიდია, რამდენი სიყვარული გააჩნია ამას, რამდენი გრძნობა აქვს მას, რამდენი ტკივილი მიიღო ამ ცხოვრებას, ჩვენ ხო არაფერი არ ვიცით, ჩვენ უყურებთ მარტო მის მოქმედებას და ჩვენ იმის იქით რა მოუვიდა ამ ადამიანს, რა ქართეხილები გაიარა, რა უბედურებაში ცხოვრობდა ბავშვობიდან, ჩვენ არაფერი არ ვიცით. ამიტომაც ღმერთი გეუბნება, ნუ რავის თუ განიკითხავ, იმიტომ რომ შენ თვითონ განსაკითხი ხარ და ისე განგიკითხავ მე, როგორც განიკითხე შენ. და ფაქტიურად ბაცხვარი გვეუბნება ესეთ რამეს, რომ შენ თავს განიკითხავ რა. აი როგორც განიკითხავ, ზუსტად ისე განგიკითხავ. რა საზომითაც გაზომავ, იმ საზომს მოგიყენებ.
და ფაქტიურად ჩვენ რო დავფიქრდეთ, როცა ჩვენ განვიკითხავთ, როცა ჩვენ სხვას ვზომავთ, ხო? და მოვიყენოთ ჩვენ თავზე, იმ წუთშივე გავჩერდებით და გაგვაცივებს და მივხვდებით, რომ ვზომავთ რაღაც. ეს იმას არ ნიშნავს, რომ განჯის უნარი არ გქონდეს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეფასების უნარი არ გქონდეს. ჩვენ უნდა განიკითხო მოქმედება და არა პიროვნება. ამაში ამნა აგვერიოს ჩვენ და რაღაც ქრისტიანი არ არის გარიყული უგუნური ადამიანი, რომელიც ესე დადის გაღიმებული და ვერაფერს ვერ ამჩნევს და ვერაფერს ვერ ხედავს. არა, პირიქით, უბრალოდ პიროვნებას ნუ გადაული, პიროვნებას გამოუწერ განაჩენს საბოლოოს და აქედან გამომდინარე ძალიან ცუდია, როცა ქრისტიანები ხვდებით ხოლმე ხშირად გამკითხველი მთელი სამყაროსი, მათ ბედზე, მათ მომავალზე, მთელი ერების, არა მარტო ერთი ადამიანების, ხო? ერთი ადამიანის, არა მთელი ერების გამკითხველი ვართ, ყველაფერ მოქმედებაზე ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი და ასე შემდეგ. მათ ხო არის ამას ამბობს, რომ ნუ განიკითხავთ, რათა არა განიკითხეთ თქვენ და ესეთ რამეს ამბობს საბოლოოდ, რომ ნუ იუნჯებთ საუნჯესა თქვენსა მიწაზე, სადაც მატლი მოვა, შეჯამს, დაჟანგდება, ან ქურდი მოვა და მოიპარავს, ხო? თქვენი საუნჯე იყოს არამატერიალური, ზეცაში იყოს. ანუ თქვენი საუნჯე უნდა იყოს თქვენი საქმეები, გვეუბნება მას ხო არა. არა ის რაღაცა რო გაქვს შენახული და დააგროვე და გული რო გიგანკალებს, არამედ ის რასაც გააკეთებს შენ. იმიტომ რომ შიშველი რო წახვალ აქედან, მხოლოდ ის გაკეთებული გხვდება შენი. დანარჩენი არაფერი არ გხვდება. არაფერი არ გხვდება და ამიტომაც ამბობს მაცხოვარი რომ არ დაიუნჯოთ აქ, მიწაზე არ დაიუნჯოთ. იხწნება, მიწა არის ხწნადი, ხოლო სასუფეველი არის უხწნელი. დღეს არის ამავე დროს შენდობის კვირა წოდებული კვირა, ხო? როცა ადამი განიდევნა, ხოლო შერიგება ხდება შენდობის თხოვნით. ადამი ვერ მიხვდა, რომ პირველივე წუთს, როცა იგი დაეცა, შენდობა ეთხოვა ღვთისაგან. და მან შენდობის მაგივრად საყვედური უთხრა, შენ რო ქალი გამიკეთე, შემიქმენი აიმან დამცა მე. ანუ ხვდებით და ხშირად ჩვენც ამაში ჩავარდებით, უკვე შენდობას არ ვთხოვთ ერთმანეთს. ეს შენდობის წესი უძველესი წესია ქრისტიანებში და მონასტრებში, პალესტინის მონასტრებში ხშირად კი არა, საერთოდ ეს აკეთებდნენ, რომ ბერები ერთმანეთს შენდობას თხოვდნენ, ემშვიდობებდნენ, გადიოდნენ უდაბნოში და შემდეგ აღდგომის დღისათვის ისინი მოდიოდნენ, ბრუნდებოდნენ და ეზიარებოდნენ და დღესასწაულობდნენ ერთად. და ერთმანეთს ემშვიდობებდნენ, იმიტომ რომ პალესტინის უდაბნო მკაცრია, საშინელია, შეიძლება ვეღარც დაბრუნებულიყვნენ და აი ეს პალესტინური წესი გადმოვიდა საერო ეკლესიებშიც, მონასტრებშიც, რომ ერთმანეთს ხვალ არ ვიცი ჩვენ რა მოგვია, ჩვენ ადამიანსავით განგდებულები ვართ სამოთხიდან და ამ შენდობით ჩვენ ურიგდებით ერთმანეთს და ამით ვაჩვენებთ ქრისტეს მიერ უფალს, ქრისტეს მიერ სიყვარულს და ეს არის არა მარტო თქვათ ფორმალური ბოდიშის მოხდა ერთმანეთისთვის, არამედ ეს არის რაღაც გაუგებრობის გახსნაც კი. ხშირად გაუგებრობა სწორედ იმით ხდება და აიხსნება, რომ ერთმანეთს არ ვესაუბრებით, ან და არ თვლით საჭიროთ, რომ უკან დავიხიოთ და ქვევიდან დაველაპარაკოთ და არა ზევიდან, არამედ გვინდა, რომ ჩვენი სიმართლე დავამტკიცოთ და სისწორე. ასე რომ ამ შენდობის დღეს ყველას გთხოვთ შენდობას შემინდეთ მე როგორც ცოდვილს უღირს აქ გომარის ჩემზე წინ აქ წმინდა სტეფანე აღსარებელი იდიქა და ასე რომ ძალიან უღირსად გთხოვთ თავს შემინდეთ. მე სამწუხაროდ გრიპი მაქვს და რომ არ დაგაზარავოთ, ამიტომ შევალდა. მამა ზაქარია განკურნებულია და ჩემგან მიიღო.